Business Life-მა სასტუმრო რედისონში პრეზენტაცია გამართა. პრეზენტაციაზე კომპანიამ 10 ინოვაციური პროდუქტი წარადგინა, მათ შორის მსოფლიოში წამყვანი ონლაინ შეფასების უნიკალური სისტემა, რომელიც მსოფლიოს 122 ქვეყანაში წარმატებით მუშაობს. პრეზენტაციას წამყვანი კომპანიების მენეჯერები, გენერალური დირექტორები და საჯარო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. კომპანია Business Life-ის მიზანი საქართველოში ბიზნეს გარემოს განვითარებისთვის უახლესი ინოვაციური ბიზნეს ტექნოლოგიების დანერგვაა. წარვადგინეთ ჩვენი კომპანია ქართველი მომხმარებლების და ქართველი ბიზნესმენების წინაშე. პრეზენტაციას ესწრებოდნენ მსხვილი კომპანიის წარმომადგენლები, ესწრებოდნენ სამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და საკმაოდ წარმატებით ჩაიარა ჩვენი კომპანიის პრეზენტაცია. ეს არის ინოვაციური პროექტები, რომლის ანალოგიც საქართველოს ბაზარზე დღესდღეობით არც ერთ სხვა კომპანიას არ მოეპოვება და მთლიანობაში ვაპირებთ 2014 წლის და მინიმუმ კიდევ ორი წლის განმავლობაში ამ კომპანიასთან ეფექტურ თანამშრომლობას. რა თქმა უნდა, ეს აისახება პირველ რიგში ჩვენ შედეგებზე და დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის სწორი გეზი კომპანიის განვითარებისთვის და აუცილებლად მოგვიტანს იმ შედეგებს, რომელსაც ჩვენს წინაშე ვისახავთ.